გესალმებით მედია პორტალზე გოგა ჯიჯიჯი ყოველ ხუთ შაბათს ყველაზე გემოვნებიანი მაყურებლისთვის გადაცემა გემოვნებიანი ქალი იწყება. მე ამ გადაცემის წამყვანი თათია გაბეცაძე ვარ. ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა ერთნაირად საინტერესოა როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის, რადგან ტატუ ორივე სქესის წარმომადგენლებში საკმაოდ პოპულარულია და დამეთანხმებით, რომ ტატუ ხელოვნებამ არა მარტო საქართველოში, მთელს მსოფლიოში მწვერვალებს მიაღწია. რა ხდება ამ კუთხით მსოფლიოში, შეგვიძლია ჩემს მიერ მომზადებული ინტერნეტ მასალებიდან გავიგოთ. ტატუს ისტორია 6000 წლის წინ დაიწყო და საკმაოდ მრავალფეროვანი გზა გამოიარა. სიტყვა ტატუს ორი მნიშვნელობა აქვს: ჭრილობა და მონიშნა. პირველად ტატუ ნახსენები იქნა ბრიტანელი კაპიტნის ჯეიმს კუკის დღიურში. ხოლო ყველაზე ძველი ტატუები აღმოჩენილი იქნა გიზის პირამიდების შესწავლისას, სადაც ჩვენს წელთაღრიცხვამდე 2000 წლით დათარიღებული ქალის მუმიის სხეულზე სხვადასხვა ფორმისა და მნიშვნელობის უამრავი ტატუ აღმოაჩინეს. ტატუს ხელოვნება ეგვიპტელებმა სპარსელების და ძველი ბერძნებისაგან ისწავლეს. დღეისათვის ტატუ ყველაზე პოპულარულია იაპონიაში და სწორედ იაპონიაში შემოიღეს პირველად სხეულზე სამ განზომილებიანი სურათების ხატვა. ძველად ტატუს სხვადასხვა დანიშნულება ჰქონდა. მისი დიზაინი ადამიანის წარმომავლობას ასახავდა. არ არსებობდა სპეციალური ტექნიკა, ამიტომ საღებავს ხელით ისვამდნენ ან კანს მსხვილი ნემსებით ხვრეტდნენ. დღეისთვის კი სხეულის მოხატვისათვის ბევრი საშუალება არსებობს. ისიც საინტერესოა ალბათ, რომ ადამიანი, რომელსაც სხეულზე ყველაზე მეტი ტატუ აქვს გაკეთებული, ტომ ლეოპარდი, განდეგილად ცხოვრობს პატარა ქოხში. მან ტატუირებაზე $10,000 დახარჯა, ეშვები ჩაიდგა, რათა ნამდვილ ლეოპარდს დამსგავსებოდა და ჩამოცელდა ცივილიზაციას. ტომ ლეოპარდი გინესების რეკორდების წიგნშია შესული, როგორც ყველაზე მეტი ტატუს მქონე ადამიანი. 2008 წელს კიდევ ერთი ტატუს თაყვანის მცემელი გამოჩნდა. ლაკი დაიმონდ რიჩის სხეული 100%-ით აქვს მოხატული, ქუთუთოები, თითებს შორის ადგილები და ყურების შიდა მხარეც. ყველაზე ძვირადღირებული ტატუს იდეა კი ცნობილ სამხრეთ აფრიკელ იუველირს ეკუთვნის. ტატუ ბრილიანტებით, პროცედურა 8 საათს მიმდინარეობდა. 612 ბრილიანტისაგან შედგება და თითო ნახევარ კარატიანია. გამოყენებული იქნა სპეციალური წებო, რათა ბრილიანტები სამუდამოდ არ დარჩენილიყო მოდელის სხეულში. და ამ დიდრული ტატუს ღირებულება საერთო ჯამში $924,000. ჯულია გნუსი ითვლება ყველაზე მეტი ტატუს მქონე ქალად მსოფლიოში. მის სხეულზე 400-მდე ტატუა. ჯულიას იშვიათი დაავადება, ჰორფირია აქვს, მზის სხივების ზემოქმედების შედეგად უჩნდება ჭრილობები. და სწორედ ამის თავიდან ასაცილებლად მან სხეული მოიხატა ტატუებით. ინგლისელ ახალგაზრდებში საკმაოდ მოდურია ტატუ კბილზე. ლონდონში ამ მოდის ფუძემდებლად ამერიკელი დანტისტი, სტივ ჰევარდია. იმისათვის რომ გავიგოთ თუ სად და როგორ შეგვიძლია გავიკეთოთ ჩვენთვის სასურველი ტატუ, ვესტუმროთ Diamond Dog Studios. დღეს ჩვენი მასპინძელია აშოტ ხალიფიანი. რამდენი წელია ამ სფეროში ხართ? მე ამ სფეროში ვარ უკვე 18 წელი. მე რო დამიწყია, მე მგონი საქართველოში 10 კილოსანი თუ იყო, კარგი. დღეს ყველა სალონებზე, სილამაზის სალონებზე სტუდიებს არა მარტო ლაპარაკი, ყველგან წერია ტატო და სანაძილი, ნუ ხალგონი რო ადვილი, $25 იყიდიან. ჩინურ ნაბორს, სადაც ხუთი მაშინკა, ნემსი 150 საგრევ. არაფერი არ ვარ გაიქიდან, მაგრამ $25 ეგა. თავის кейსითაც შემოვადა. Ну да, იწყებენ მუშაობას. საერთოდ საზღვარგარეთ და რუსეთში ყველგან. მხატვრები იცით როგორ არიან? თქვა ტატო სტუდიაში, ხო? ერთი მუშაობს, თქვა აი რაღაც old school-ზე. old school-ის კლასები არის. მეორე მუშაობს რეალიზმზე, მესამე მუშაობს რაღაცა კიდე სხვა 3D-ზე ვთქვა. და ესე შემდეგ, ჩვენთან ყველა აკეთებს ყველაფერს. Ну, რა დონეზე აკეთებს უკვე სხვა, ეს არის საქმე, მაგრამ
აი ყველაზე ისეთ უცნაურ რიტატო დაუშვათ უცნაურ ადგილას. მე ვიცი რომ ეს თვალის შიდამხარეებს ეხატავენ დაუშვათ თუნდაც ყურის შიდამხარეებს. თუ არის საქართველოში მოთხოვნა. მოთხოვნა ეხლა რამდენად ეხლა ხატავენ აკაც ენის ქვეშ და რაღაც ნუ რამდენად ეგ არის საინტერესო და რამდენად ეგ ლამაზი ვარიანტი არ ვიცი მაგრამ არის რიგ შემთხვევები კი როგორ არა. უცნაური ნახატები ვთქვა რა არის. სასაცილო წარწერები, არა. ტატუ ხელოვნებაში რა არის მთავარი? ყველაფერი ალბათ მთავარია, მაგრამ აი განსაკუთრებულად ის ცოდნა აუცილებელი ტატუს სტატისტვის. პირველ რიგში ადამიანი ხატრობა უნდა იყოს. ხატრობა თუ არის ეს ადამიანი, მაგრამ კაი ხელოსანი არ გამოვიდა, იმიტომ არ გამოვა რომ ხლა ჩვენთანაც არის, ჩვენთან სტუდიაში კურსები არის, ლეთვიანი კურსები, მაგრამ პირველ რიგში სულ ვამბობ, თუ ხატვა იცი, თუ ხატვა არის, ეხლა ხატვას მე სწავლობ 4 წლიდან და სამხატვრო სკოლას მაგ დამთავრებული და აკადემია მაგ დამთავრებული და ზგური გრაფიკის ფაკულტეტი. ჩვენ გვიწევს ძირითადად ადამიანის ხელთან ურთიერთობა და აი რა არის ამასთან დაკავშირებით, რამდენად ისეთი არის უსაფრთხო, მოდით ჯერ ვილაპარაკოთ იმაზე, ჰიგიენურ ნორმებზე. არანაირი პრობლემა არ არის, ყველაფერი არის ერთჯერადი და არის სპეციალური ხსნარი, სადაც თქვათ იდება ეს ტუბა, მე 15 წუთი უნდა ამში იდება და ამის სტერილიზაცია კეთება პროცესს მიჭერავს და დანარჩენი სადაც ნემსი დადის და სადაც ისხმევა, ის ყველაფერი არის ერთჯერადი და იმის მერე აკოს მერე ვაგდებთ. ხშირად ხდება ან შემდგომი გართულებები და რას ურჩევთ მოდი მომხმარებელს როგორ მოუარონ ტატუს? ტატუს მოულა ძალიან ადვილია, არის ძალიან კაი მალამო, ბიპანტენი ქვია. იმას 1 კვირის განმავლობაში, 10 დღის განმავლობაში უნდა წაესო წეში ორჯერ. არანაირი პრობლემა არ იქნება. დაბანვა შეიძლება ჩვეულებრივად, ну არ შეიძლება ბასეინი, საუნა, ზაგარის მიღება არ შეიძლება. ამ ადგილას მაჩავკაც არ უნდა იყმარო. კარგით, რა სიახლეები გვაქვს აი მხატრობაში დაუშვათ იგივე ტატუაჟის მხრივი ძახი, სტრეიდე დაუშვათ. Ну, ეს არ არის იმდენად ახალი რაღაცა, ეს არის სტილი, რასაც ქვია რა. ეხლა არის old school-ი, ხო, რაღაც სტატუები, სადაც სქელი კონტური არის და თქვა так су как раз колеро არის плотне закрас როგორც ეძახიან და უფრო old school-ი არის, რეალიზმი არის, აი ესენიც ახლა მოდაში არის. ინდოელები რო იკეთებდნენ მაორის სტილი და ის მეორე ტრაიბალ დიზელი რო არის მსახიობი იმას რო აღარ კლავზე აი ეს სტილშიც ახლა მოდაში არის და სიახლე რა, სიახლე არის ზონე, ხატვის ზონე როგორც ხატავს. დღეს გახშირდა მოთხოვნა არასასურველი ტატუს მოშორებაზე და რამდენადაც მე ვიცი, თქვენ სალონში არის ამის შესაძლებლობა უკვე. კი ბატონო. ტატუს მოშორება კეთება აი ლაზერით, ეს არის აპარატი, ლაზერული აპარატი, მის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლიათ ტატუ წავშალოთ. მაგრამ ადამიანმა უნდა იცოდეს ესე როგორც დაიხატა 15 წუთში, 9 საათში ჩქარა, ეგრე მალე სტატუ ჩვენ ვერ მოვაშორებ. იმიტომ რომ ჭირდება რამოდენიმე პროცედურა. პროცედურებს შორის უნდა გავიდეს დიდი დრო, თვენახევარი, 2 თვე უნდა გავიდეს პროცედურების შორის და 6-7 პროცედურა მაინც ჭირდება ადამიანს, თუ აი სალონში გაკეთებული არის, აი რასაც ქვია ქარხნული და მუქი კაი ხარისხის საღებავებზე. ზოგი საღებავი საერთოდ არ გადადის აი იმაში მელანს რო იღებდნენ პასტიდან, კელის პასტები და ძალიან საშინელება არის, ძალიან ძნელია. მეორე არის იქ, ანუ ძალიან ბევრი ფაქტორია რომ მეკითხებიან რამდენი დამჭირდება. ნუ ვიღაცას დაჭირდა 3 პროცედურა, მაგრამ ის იყოს თქვა ძალიან ბაცი იყო, თავიდანაც იყო და იყო რაღაც ხელით ნაკეთი საღებავით, რომელიც უფრო მალე გადადის და ახლა ის ქარხნული ამერიკული საღებავი რომელიც ხმარობთ ჩვენ სალონებში, ის სპანერი პიგმენტია და იმისთვის გაკეთებულია რომ უფრო კარგად იჯდეს კანში. სანამ ადამიანი მოვა წაშლაზე,
შეუძლია აი ეს просто თითი წაისვას ხო თავის ტატუზე და ტატუ თუ არის აი ეს ამობურცული ანუ ეს რისი ნიშანი არის რომ ვინც აკეთებდა ეს ხელოსანი არისო პროფესიონალი და ძალიან ღრმად სვავდა ნემს ანუ გაჭრილი კანი ანუ დაზიანებული კანი იგივე შრამი არის და სადაც შრამი არის იმის საღებავის წაშლა უფრო ძნელია ვიდრე თქვა პრიალა და ნორმალურად გაკეთებულ ტატუზე ანუ ძალიან ბევრი ფაქტორია იმ სიღრმეზე სადაც არის შეყვანილი პიგმენტი რამდენიან რა როგორი რაოდენობა სიცხლის კაპილარების, იმიტომ ლაზერი თვითონ არ შლის. ეგ ადამიანმა უნდა იცოდეს, შლის მაგის თქვენი ორგანიზმი, ანუ სიცხლის მოძრაობა და გამოდის უკვე ორგანიზმიდან თავისთავად, მაგრამ ეს ყველაფერს ამასჭირდება დრო. საკმაოდ ტკივნეული პროცესია, თქვა როგორც გაკეთება, იგივე ვარიანტია. დანარჩენი რა, ნუ ანუ სანამ გაიკეთებ რაღაცას, რომ ზოგი მოდის და აი ხო წაშლა ხო არსებობს, რა აი გავიკეთე, მე თუ არ მომენდა და წავშლე და ეგრე არ არის ადვილი, რომ გინდა არ გინდა. ხო და ეგ უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ ჯობია თუ ეჭვიებარება რაღაცა. ჭირდება ეს სტატო თუ არ ჯობია, ჯობია არ გაიკეთო. საერთოდ ვიდრე მე აი ესე იწვალო და ირბინო თვეებით და წლებით და წაშლაზე და ესე შემდეგ, ესე შემდეგ ბევრი ფული დახარჯო და ბევრი ნერვები და რამდენად ხელმისაწვდომია მე ტატუს წაშლა, ანუ თანხები მიახლოებით მაინც ჯდება უფრო მეტი და უშეთ იგივე ძვირია უფრო ტატუს გაკეთებასთან. თავისთავად რომ წაშლა დაგიჯდება უფრო ბევრი, იმიტომ კეთდება რამოდენიმე პროცედურა, კი პროცედურებს აკეთება პროცენტულად თანხას, მაგრამ თუ დაიხატავთ სიტყვაზე მაგ 30 ლარად, 30 ლარად თქვენ ამას ვერ მოიშორებთ. შეიძლება დაგიჯდეს 300 და 500 ლარი მაგის მოშორება. ანუ ეგ თავიდან უნდა იცოდეთ, რომ ეს უფრო ძვირი პროცესია. ეს თვითონ პუჩდება. ანუ თვითო დარტყმა აპუჭებს ამ ლაზერს და ის ხვა უნდა იყიდო ახალი და ეს ღირს ძალიან ძვირი და მაგიტომ იქიდანაც უკვე თანხაც წაშლაზეც ვერ იქნება 2 ლარი და 10 ლარი. და აი რამდენად საფრთხო ამდე ესეც გითხარი? საფრთხო არის, ეს არის ლაზერული სხივი, ორსულად არ უნდა იყოს გოგო ქალბატონი და ეგეთი რაღაცები, ანუ კანის თუ პრობლემა აქვს, რაღაც აი ულტრაფიალეტის რაღაც პრობლემები თუ აქვს ადამიანს, მაგისთვის აკრძალული არის მზეს და ლაზერი და ესე შემდეგ, ესე შემდეგ. სხვა შემთხვევაში პრობლემა არ არის. ეს ჩვენ გადაცემაში ვისაუბრეთ, თუცაც შეგვიძლია გავიკეთოთ უსაფრთხოდ ტატუ და ასევე ვისაუბრეთ არასასურველი ტატუს მოშორებაზე. თქვენ შეგიძლიათ ყოველ ხუთშაბათს მედია პორტალსა გოგა ჯიჯიჯი უყუროთ გადაცემას გემოვნებიანი ქალი. მე დროებით გემშვიდობებით.